ჩამოვედი სიცილიის დედაქალაქში, რომელიც ტურისტებისთვის განსაკუთრებით მიმზიდველი ლოკაციაა და ყოველწლიურად ამ ქალაქს მილიონობით უცხოელი ვიზიტორი სტუმრობს და პრინციპში ეს ხალხმრავლობა აქ და ახლა შეიგრძნობა ამ ვიწრო ქუჩაზე. ეს არის ადგილი, სადაც იტალიური სული ყველაზე კარგად იკითხება. ჩვენ დღეს შევეცდებით, რომ ყველა ის ლოკაცია მიმოვიხილოთ და დავათვალიეროთ, რითაც პალერმო არის გამორჩეული. სამხრეთ იტალიის მზით გამთბარდა ლიმონის არომატით ქაშხენთილ მხარეში ფეხის დადგმისთანავე ყველაზე ტემპერამენტიანი ეშხიანი ფიცხი და იმავდროულად სტუმართმოყვარე ხალხი გეგებება და აქაურობაზე პირველ შთაბეჭდილებასაც სწორედ ისინი გიქმნიან. ძველი წელთაღრიცხვით 1734 წელს დაარსებული სიცილიის დედაქალაქი, ჯერ კართაგენის, შემდეგ რომის რესპუბლიკის, ასევე რომის იმპერიის, მოგვიანებით კი არაბეთის სამფლობელოსა და საბოლოოდ ბიზანტიის იმპერიის ნაწილი იყო და ამ მულტიკულტურულობის სინთეზს, მის გავლენას ქალაქზე დღემდე შეიგრძნობთ. სიცილიური ამბების მოყოლას ჩვენი პირველი გაჩერების მასიმოს თეატრის გაცნობით ვიწყებთ. ნეოკლასიკური არქიტექტურის ერთ-ერთი თვალსაჩინო შედევრით, რომელიც დღეს არა მხოლოდ პალერმოს, არამედ მთელი იტალიის ნამდვილი სიმბოლოა. მასიმოს თეატრის მშენებლობა 19 საუკუნის 70-იან წლებში დაიწყო და დაახლოებით 20 წლის განმავლობაში შენდებოდა და საბოლოოდ ის ექსპლუატაციაში 1897 წელს შევიდა და მას შემდეგ 7780 კვადრატული მეტრის ფართობზე მდებარე შენობა არის იტალიაში ყველაზე დიდი თეატრი, ხოლო მსოფლიოში პარიზის და ვენის ოპერების შემდეგ რიგით მესამე ადგილს იკავებს. თეატრი, ოპერისა და ბალეტის, როგორც ადგილობრივ, ასევე საერთაშორისო საკონცერტო საღამოებს მასპინძლობს და ამის მიღმა ის ქალაქის ერთ-ერთი ყველაზე დატვირთული ტურისტული ღირსშესანიშნაობა, რომლის მოსანახულებლადაც მომლოდინეთა რიგები არასდროს წდება. ეს არის სრულიად ფანტასტიკური ქალაქი თავისი ანტიკური ისტორიითა და კულტურით. პალერმოში პირველად ვარ, საფრანგეთიდან ჩამოვედი. აქაურობით იმდენად ვარ მოხიბლული, დარწმუნებული ვარ, კიდევ დაუბრუნდები. ძალიან მომწონს ეს ქალაქი, მისი არქიტექტურა და რასაკვირველია ადგილობრივი სამზარეულო. ხალხი არაჩვეულებრივია, ძალიან სტუმართმოყვარე. იტალიაში პირველად ვარ და აქაურობას საოცარი შთაბეჭდილებებით ვტოვებ. ეს პალერმოს ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო ლოკაციაა, ქალაქის ისტორიული ცენტრი. აქ მუდმივად უამრავი ადამიანი იყრის თავს, როგორც ტურისტები, ისე ადგილობრივები. სხვათაშორის, ეს ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული ადგილი არის სასკოლო ექსკურსიებისთვისაც. მასიმოს თეატრი განსაკუთრებით პოპულარული გასული საუკუნის 90-იან წლებში გახდა, სწორედ მას შემდეგ, რაც კინოთეატრებში ფრენსის ფორდ კოპოლას ნათლიის მესამე სეზონი გამოვიდა. მისი ფინალური სცენები სწორედ ამ თეატრში არის გადაღებული და ყველას კარგად გვახსოვს, მათ შორის სცენა, რომელიც აქ ამ კიბეებზე არის გადაღებული და ასახავს მაიკლ კორლეონეს შვილის მკვლელობას. და სხვათა შორის ამ ფილმის გავლენა ამ ქალაქზე დღემდე ძალიან დიდია. სუვენირებს მარლონ ბრანდოსა თუ ალ პაჩინოს გამოსახულებებით ქალაქის ყველა კუთხე კუნძულში აღმოაჩენთ. თუმცა საქმე მხოლოდ კოპოლას კინოსურათის ეფექტთან არ გვაქვს. ამბობენ, რომ სიცილიური მაფია აქ დღემდე ცოცხალია და ყველაფერს აკონტროლებს. მეტიც, სხვადასხვა ობიექტებზე დატანილი ნიშნები ცხადყოფს, რომ დღემდე ზოგიერთი ბიზნესი მაფიას გადასახადსაც უხდის. თუმცა ტურისტები ცხადია, ხელშეუხებლები არიან. მაფია აქ ისევ არსებობს, თუმცა არა იმ ფორმით, როგორიც ის წარსულში იყო. ფიქრობ, ეს პოლიტიკური საკითხია და სიცილიის გარდა მას გავლენა მსოფლიოს სხვა არაერთ ადგილზე აქვს. მასიმოს თეატრიდან სულ რაღაც 2 კილომეტრში ქალაქის უძველეს და ამავდროულად ყველაზე მისტიკურ მოედანზე, კვატრო კანტიზე მინაცვლებთ. პალერმოს ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ლოკაცია არის აი ეს საჯვარედინი, რომელზე მდგარი 4 იდენტური შენობა აქაური ბაროკოს სტილის არქიტექტურის საუკეთესო ნიმუშებად არის მიჩნეული. ძალიან ბევრი ვერსია არსებობს, თუ რას ნიშნავს ეს 4 კუთხე, 4 ერთნაირი შენობა მასზე გამოსახული ქანდაკებები. თუმცა ყველაზე ცნობილი ვერსიით ის წელიწადის 4 დროს აღნიშნავს. კ
კვატროკანტიდან სულ რამდენიმე ნაბიჯის გავლის შემდეგ პრეტორიას მოედანი გვეგებება. აქ აურობის მშვიდად მონახულების იმედი არ უნდა გქონდეთ. არც იმის, რომ არქიტექტურის შედევრებს ფოტოზე აღბეჭდავთ ისე, რომ რომელიმე ტურისტი თუ ადგილობრივი კამერაში არ შემოიჭრას. ხალხმრავლობა იქით იყოს და შუა ვიწრო ქუჩაზე აქ სპონტანურად გამართულ კონცერტზეც აღმოჩნდებით, ნაცნობი იტალიური ჰანგებით და გულმხურვალე მაყურებლების ხმაურიანი შეწახილებით. მოედნის ყველაზე ცნობილი სიმბოლო არის აი ეს შადრევანი, რომელიც 1555 წელს ფრანჩესკო კამილიანას მიერ შეიქმნა ფლორენციაში და სხვათა შორის 20 წლის შემდეგ უკვე ფლორენციიდან გადმოიტანეს პალერმოში და მას შემდეგ ადგილობრივებმა გამომდინარე იქიდან, რომ შადრევანზე 16 შიშველი ქანდაკება არის დამონტაჟებული, ამის გამო შეარქვეს მას სირცხვილის შადრევანი და შესაბამისად პრეტორიასაც ეწოდა სირცხვილის მოედანი და დღემდე ერთ-ერთი ყველაზე დატვირთული ლოკაცია არის და აქვე არის სხვათა შორის ქალაქის მერიაც. პალერმოში სამოგზაუროდ სულ რამდენიმე საათი გქონდა. ქალაქის ისტორიული ნაწილის ათვისებისა და მთავარი ღირსშესანიშნაობების მონახულების შემდეგ ჭეშმარიტი იტალიური გასტრონომის, უფრო მეტად კი ყოველდღიური სიცილიური ყოფის გასაცნობად ბალაროს 10 წლოვან ბაზარს მივაშურეთ. ადგილს რიაცის ქვეშ პირდაპირ შუა ქუჩაზე გაფენილი დახლებით, მარლონ ბრანდოს გამოსახულებიანი წინსაფრებით მოვეჭრები, მყიდველების მოზიდვას ყვირილით რომ ცდილობენ და რაც არ უნდა გასაკვირი იყოს, არაჩვეულებრივადაც გამოსდით. ბრავალი ბაზარი არის პალერმოს ბაზარი, იმიტომ რომ პალერმო გუდ ტრადიციონალ ლუკ მე მანჯარე პალერმო. ასეთი გადაზარხილები სინიორა ილიმონე. აქ არის სრულიად სხვა კომუნიკაცია, აბსოლუტურად სხვა. პრინციპში რეალური იტალია, როგორიც არის ხმაურიანი, აი ფელინის ფილმებში რა იტალია შეიგრძნობა, ზუსტად ეს არის აი აქ. სადაც აი ის შემოგეკიდება რაღაც რო ვერ მიხვდება. ჩვენი სიცილიური მოგზაურობის პირველი თავი აქ სრულდება. აქ ჩამოსვლასაც ხომ თავისი მიზეზი ჰქონდა. კომპანია კრუიზერის თაოსნობით მოწყობილი ხმელთაშუა ზღვის საკრუიზო თავგადასავალი, სადაც ესპანეთისა და იტალიის სხვა ქალაქებთან ერთად პალერმოც ერთ-ერთი მორიგი გაჩერება იყო. თუმცა ყველაზე მჩქეფარე ტემპერამენტიან ქალაქში გატარებული რამდენიმე საათისა და აჩქარებული ტემპით უსასრულო ხეტიალის შემდეგ ხვდები, უფრო სწორად კი მტკიცე წყვეტ და გეგმის დასახვასაც იწყებ იმისთვის, რომ ამ ქაოსში კიდევ ერთხელ აუცილებლად დაბრუნდე. Mille grazie. Okay, thank you very much. Buon divertimento.